მოგესალმებით. Და დღეს გამოვაწყე შვრიის ორცხობილები, ძალიან მარტივი მოსამზადებელი და მინდა თქვენს გაგიზიაროთ ამის რეცეპტი. Გაჩვენოთ როგორი ხრაშუნა და გემრიელი გამოვიდა, ნახეთ. დავაბლენდერებ 220 გრამ შვრიის ფანტელს. Ძალიან ცუდად არ დავაბლენდერებ. Თასში ჩავდოთ 140 გრამი კარაქი. Ჩავახავთ ორი კვერცხი. Დავაყაროთ 180 გრამი შაქარი. დავამატოთ მწიკვი მარილი, ვანილი. 150 გრამ ხილს დავამატოთ 10 გრამი გამაფხვიერებელი. Გავცრათ. ნენელა დავამატოთ შვრიის ფანტელი. დავამატებთ შოკოლადს 40 გრამს. გავაჩეროთ 10 წუთი. გამოვაცხოთ 160 გრადუსზე ქვედა წვაზე. 10-15 წუთის განმავლობაში.